თიანეთის რაიონში სტიქიით დაზარალებულებს კომპენსაციის სახით ღვინოს ურიგებენ. ადგილობრივი მოსახლეობა მეცხრე არხთან ინტერვიუში ამბობს, რომ წინასაარჩევნო ძღვენი მათ ნაციონალურ მოძრაობისა და ქრისტიან-დემოკრატების აქტივისტებს მიაქვთ. 20 ლიტრა ღვინო თითო ოჯახში პარტიებს გადანაწილებული აქვთ სოფლებიც, თუმცა ქრისტიან-დემოკრატები ნაციონალებისაგან განსხვავებით ღვინის დარიგების ფაქტს არ უარყოფენ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ამ წუთებში დაბრუნდა თიანეთიდან. თიანეთის სოფელ თრანში სტიქიით დაზარალებულმა ოჯახებმა 20 ლიტრი ღვინო უკვე მიიღეს. ამას თვითონ ადგილობრივი მცხოვრებლები გვიდასტურებენ. ღვინის დარიგების ფაქტს არ უარყოფენ არც ახალგაზრდა ნაციონალები. მამაჩემს დაურეკეს, ღვინოები არისო, აქ ჩამოვიდა ამ სოფელში და წამოიღეს. მეტი არაფერი არ ვიცი. რომელი პარტია არიგებს, ანუ რა ვინ არიგებს? ნაციონალები. ვერც რო ინფორმაცია გვაქვს, ყველასთვის რიგდება აუცილებლად. დაწყებულია. და აუცილებლად დარიგდება. ანუ ნამდვილად დარიგებულია ყველას. კი და უკმაყოფილო მე მგონი არავინ არ არის. ადგილობრივების თქმით, სოფელში ღვინოს ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის წევრი მამუკა არაბულიც ანაწილებს. არაბულთან სახლში მისულებს მოსახლეობისთვის განკუთვნილი ღვინო ეზოში დაგვხვდა. მოგვიანებით მამუკა არაბულის სოფლის საკრებულოში ვნახეთ. მას არ განუმარტავს ვისგან არის აჩუქა, რიგიცებს, რომ უსაჩუქროდ სოფელში არავინ დარჩენილა. აღარ იყო ადგილი რომ დაგველაგებინა. ყველა ოთახი არ იკეტება და ყველა ოთახი არ არის ისე დაცული, რომ ხალხს წავიდა გავიდა სოფლებში ეს. ყველას დაურიგდება, აბა რა იქნება, ყველაზე თუ არის მოსული, ყველას დაურიგდება. სტიქიით დაზარალებულებისთვის ღვინო თიანეთის სოფელ მაგრანეთშიც დარიგდა. ერთ-ერთი მცხოვრები, რომელმაც ინტერვიუ ინფო 9-ს მისცა, ამბობს, რომ მის ძმას ამის შემდეგ პრობლემები შეექმნა და ახლა ჟურნალისტებს ამიტომ ერიდება. თუმცა სოფელ მაგრანეთის სხვა მცხოვრებლები ამბობენ, რომ საჩუქარი ნაციონალებისგან არის და ღვინოს მათ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ზვიად როკაშვილი ურიგებს, რომელსაც საკუთარი საწარმო აქვს. 20 ლიტრა მოგცეს. ვითხრეს რომ ნაციონალისტების მხრიდან არისო. ხო და მაგას უნდა დაარიგონ, ოჩში დავარიგებო. საწარმო, რომელზეც ადგილობრივები საუბრობენ, მეცხრე არხს დაკეტილი დახვდა. ღვინის დარიგების ფაქტი უარყო თავად ზვიად როკაშვილმაც. როცა დარიგდება და თუ დარიგდება, მე თვითონ დაგირეკამ. არ ეგ არის ტყუილი, ეგ არის ზღაპარი. ესეთი ფაქტები. საერთაშორისო გამჯვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ლევან ნატროშვილი განმარტავს, რომ პარტიული საჩუქარი კანონდარღვევაა და შესაბამისი ორგანოები უნდა დაინტერესდნენ. თუ მართლა ეს დადასტურდა, რომ იქნებ ვინმე ნაციონალური მოძრაობის სახელით არიგებს ღვინოს, რომელიც განკუთვნილია სტიქიით დაზარალებულებისთვის, არის სახელმწიფოს დახმარება. ასევე თუ დადასტურდა ის, რომ ის ადამიანები, რომლებსაც ევალებათ უშუალოდ ეს დარიგების პროცესი, მაგრამ არიან ვთქვათ ჩაცმულები იმ პარტიულ მაისურში ან რაღაც სიმბოლიკას ატარებენ, ან უბრალოდ ამბობენ, რომ ეს არის პარტიის საჩუქარი, ამ შემთხვევაში იქნება დარღვევა. ვითარებაში გარკვევა ჩვენ დღეს თიანეთის მუნიციპალიტეტშიც ვცადეთ, თუმცა ადგილზე ადგილობრივი ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი არ დაგვხვდა.